ზოგიერთ დანაშაულს პოლიცია მყისიერად ხსნის. ზოგს კი გამომძიებლების და კრიმინალისტების ხანგრძლივი მუშაობა სჭირდება. არის საქმეები, რომლებიც სამუდამოდ გამოუძიებელი რჩება. უცნაურია, მაგრამ ზოგჯერ ასეთ წლობით გამოუძიებელ საქმეებს არა პოლიციელები, არამედ უბრალო მოქალაქეები ხსნიან. სწორედ ასე მოხდა 6 წლის რიკი ნივის ბურუსით მოსული მკვლელობის საქმეშიც. დედა მკვლელი 28 წლის მერე იპოვა. არადა იქამდე თავად იხდიდა სასჯელს. 1994 წლის 28 ნოემბერს პატარა ბრიტანულ ქალაქ პიტერბროში მოხდა შემთხვევა, რამაც ნივების ოჯახის ცხოვრება სამუდამოდ შეცვალა. 6 წლის რიკი ნივი, როგორც ყოველთვის, სახლიდან გავიდა და სკოლისკენ გაემართა. ის ამ ასაკში უკვე მარტო დადიოდა სკოლაში. მას არავინ აცილებდა. ოღონდ იმ დღეს ნიკი სკოლამდე ვერ მივიდა. როდესაც სკოლიდან დაბრუნების დრომ მოაწია და ბავშვი სახლში არ დაბრუნდა, დედამ რութ ნივმა შფოთვა დაიწყო. ჯერ მეზობლები შემოიარა, რიკის მეგობრები მოიკითხა და აღმოაჩინა, რომ ბავშვი იმ დღეს სკოლაში საერთოდ არ მისულა. როდესაც რუთმა პოლიციაში დარეკა, უკვე საღამოს 6 საათი იყო. ქალმა განაცხადა, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში დამოუკიდებლად ცდილობდა შვილის მოცემას. ნივების სახლში მისულმა კონსტაბელმა ბინა დაათვალიერა. ოთახებში უწესრიგობა იყო. დივანზე ჩიფსის ნარჩენები ეყარა. იქვე რიკის უმცროსი და თამაშობდა. კედლებზე ბავშვების ნახატები ეკიდა. ოთახებში ბევრი სათამაშო იყო მიმოფანტული. პოლიციელმა შენიშნა, რომ რუთი ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა, თუმცა ქალის განცხადებას მაინც გულისყურით მოეკიდა. დაკარგული ბავშვის ზებნაში პოლიციის მთელი განყოფილება და მეზობლებიც ჩაერთნენ. სამზებრო საქმიანობა მთელი ღამე გაგრძელდა. გამთენიისას კი რიკი ნივის ცხედარი იპოვეს. გვამი ტყეში ბუჩქებში ეკდო, სახლიდან საკმაოდ ახლოს. ბიჭი მთლიანად შიშველი იყო და უცნაურ პოზაში იმყოფებოდა. ხელები და ფეხები გაშლილი ჰქონდა. აი ზუსტად ისე, როგორც ლეონარდო და ვინჩის ცნობილ ნახატზეა. ბავშვი დამხრჩვალი იყო. კვლელს ცხედრის გულმოდგინედ დამალვა არც უფიქრია. უცნაური იყო, რომ ცხედარი დილამდე ვერ იპოვეს. პოლიცია მივარაუდა, რომ რიკი სახლიდან გამოსვლიდან მალევე მოკლეს. ან ეგებ სახლშივე და ცხედარი ტყეში შემდეგ წაიღეს. მოგვიანებით პოლიციამ ბიჭის ტანსაცმელი ნაგვის ურნაში აღმოაჩინა. ამასთანავე ცხედარი იდეალურად სუფთა იყო. თითქოს კვალის წასაშლელად სპეციალურად დაბანეს. ფაქტების ანალიზის შემდეგ პოლიცია მეჭვი დედაზე მიიტანა. მეზობლების გამოკითხვით კი დადგინდა, რომ ოჯახში ბევრი პრობლემა იყო. ქალი ალკოჰოლს ეტანებოდა და შიგადაშიგ არც ნარკოტიკებზე ამბობდა უარს. მეზობლებმა ისიც თქვეს, რომ ქალი შვილების აღზრდასაც ნაკლებ ყურადღებას უთმობდა. სიტუაციის უკეთ აღსაქმელად თავად რუთის ბავშვობაში უნდა დაუბრუნდეთ. მისმა მშობლებმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულეს, როდესაც რუთი სულ რაღაც 2 წლის იყო. გოგონა ბავშვთა სახლში იზრდებოდა, სადაც ბავშვებს სასტიკად ექცეოდნენ. უფროსი ასაკის ბავშვები კი პატარებზე სექსუალურადაც ძალადობდნენ. 17 წლის რუთმა ვინმე ტრევორ ჰარვისგან ბავშვი გოგონა გააჩინა, რომელსაც რებეკა დაარქვა. კაცი რუთს გამუდმებით სცემდა, ამცირებდა, ბავშვის მოვლაზე კი უარს ამბობდა. ამბავი იმით დასრულდა, რომ ბავშვი მინდობით აღზრდაში მიაბარეს. შემდეგ რუთმა ამავე კაცისგან რიკი გააჩინა. შემდეგ სხვა კაცისგან, 딘 ნივისგან კიდევ 2 გოგონა შეეძინა, როშელი და შერატინი. უმცროსი შვილების მამა მალე ციხეში მოხვდა ქურდობისთვის და ქალი მარტო დარჩა. პატარა გოგონებისგან პოლიცია მისით შეიტყო, რომ დედა მათზე პრაქტიკულად არ ზრუნავდა. ხშირად მშივრებიც იყვნენ, რომ უფროსი ძმა მარკეტებიდან საჭმელს იპარავდა. დედა კი ბავშვებს ხშირად სცემდა. ბუნებრივია, ეს ყველაფერი სავსებით საკმარის საფუძველს იძლეოდა საიმისოდ, რომ 6 წლის ბავშვის მკვლელობის მთავარ ეჭვმიტანილად რութ ნივი მიეჩნიათ. თუმცა ქალის დასაკავებლად სამხილები მაინც არ არსებობდა. ამასობაში რუთმა საცხოვრებელი ადგილი გამოიცვალა. ამ ფაქტმა ეჭვები კიდევ უფრო გაახვივა. 1995 წლის 19 იანვარს რუთი დააპატიმრეს. მისი ახალი ბინის შხრეკისას იპოვეს სამხილები, რაც გამოძიების აზრით ბავშვის მკვლელობასთან დედის კავშირს ადასტურებდა. პირველ რიგში ეს იყო წიგნები ოკულტიზმზე, ჯადოქრობაზე, სპირიტიზმზე. ამის მერე გაიხსენეს, როგორ უცნაურ პოზაში აღმოაჩინეს ბავშვის ცხედარი. პოლიციამ რუთის ხელნაწერებიც იპოვა. აღმოჩნდა, რომ ქალი დეტექტივს წერდა, რომლის სიუჟეტიც ახალგაზრდა ქალის გარშემო იყო აგებული, რომელიც ტყეში უცნობმა მოკლა.
1996 წლის ოქტომბერში სასამართლო პროცესი დაიწყო. პროკურორმა, რომელიც მხოლოდ ირიბ სამხილებს ეყრდნობოდა, განაცხადა, რომ ქალმა რიტუალური მკვლელობა ჩაიდინა. ამის სამხილად კი სასამართლოზე სწორედ და ვინჩის ის ცნობილი ნახატი წარადგინა, რომელიც რუთის სახლში იპოვეს. ადვოკატიც კი ურჩევდა ქალს დანაშაული ეღიარებინა, რაზეც ქალმა კატეგორიული უარი განაცხადა. მთელი პროცესის განმავლობაში რუთი ტიროდა და შეწყალებას ითხოვდა. 30 ოქტომბერს სასამართლომ განაჩენი გამოიტანა. ქალი არასაკმარისი სამხილების გამო ბავშვის მკვლელობაში უდანაშაულოდ ცნეს, მაგრამ მშობლის მოვალეობების იგნორირებისთვის, ბავშვებზე ძალადობისა და უყურადღებობისთვის 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. იმის მიუხედავად, რომ ქალს მკვლელობის ბრალდება მოეხსნა, პოლიცია იმდენად იყო დარწმუნებული მის დანაშაულში, რომ რიკი ნივის მკვლელობის საქმის გამოძიება აღარც გაუგრძელებიათ. სანამ რუთის სასჯელს იხდიდა, მისი ქმარი, უმცროსი გოგონების მამაც ციხიდან გამოვიდა, თუმცა სულ მალე ავარიაში დაიღუპა. გოგონები მინდობით აღზრდაში მოხვდნენ, სადაც ბავშვებს უნერგავდნენ, რომ მათი დედა მკვლელი იყო. რუთ ნივი კი მკაცრი რეჟიმის ციხეში იხდიდა სასჯელს, სადაც მისი თანამესაკნეები, სერიული მკვლელები, მაირა ჰინდლი და როუზ ვესტი იყვნენ. სულ ბრიტანეთში 3 ქალს ჰქონდა მისჯილი სამუდამო პატიმრობა და მათგან 2 სწორედ ესენი იყვნენ. და რა უცნაურია, რომ სწორედ სერიული მკვლელი მაირა ჰინდლი, რომელიც კარგი ფსიქოლოგიც იყო, მიხვდა, რომ რუთი მკვლელი არ იყო და ურჩია ციხიდან გასვლის მერე სამართლიანობისთვის ებრძოლა. რუთ ნივი სამაგალითო ყოფაქცევის გამო 2000 წელს გაათავისუფლეს, თუმცა გარეთ ცხოვრება ხალხის დამოკიდებულების გამო მას კოშმარად ექცა. პიტერბრო პატარა ქალაქი იყო, ყველა ერთმანეთს იცნობდა, პრესა მოსვენებას არ აძლევდა, მეზობლები კი დარწმუნებულები იყვნენ, რომ მკვლელი სწორედ ის იყო. ამ ყველაფრის გამო რუთი სამსახურის პოვნასაც ვერ ახერხებდა, ყველაზე დაბალ ანაზღაურებად სამუშაოზეც კი არ ჰყავდათ. წლების მერე რუთმა ჟურნალისტებს უთხრა, რომ მაღაზიაში პროდუქტების საყიდლად გასვლისაც კი ეშინოდა. ისი აგრესიულად იყო ხალხი მის მიმართ განწყობილი. ერთადერთი ადამიანი, რომელმაც რუთის უდანაშაულობის დაიჯერა, მისი ახალი ბოიფრენდი გარი როჯერსი იყო. მისი დახმარებით რუდმა გამოძიება დაიწყო. მას ჰქონდა უფლება საქმის მასალებს გაცნობოდა. შვილის მკვლელობის მასალებში რუთმა ხელჩასაჭირი ვერაფერი იპოვა, მაგრამ სხვა მნიშვნელოვან ფაქტს აწყდა. აღმოაჩინა, რომ 90-იან წლებში მის რაიონში უფროსი ასაკის მოზარდების მხრიდან მცირე ასაკის ბავშვებზე სექსუალური ძალადობის რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა. თუმცა დანაშაულის დელიკატურობიდან გამომდინარე შეეცადნენ ამ საქმეებს ფართო გამოხმაურება არ მოჰყოლოდა. სულ ასეთი 6 ფაქტი დაფიქსირდა და რა კი მოკლული რიკი ნივის შიშველი იყო, შესაძლოა მისი მკვლელობა იმ 6 საქმის გაგრძელება ყოფილიყო. 2014 წლის ნოემბერში რუთმა საჯაროდ წარადგინა თავისი კერძო გამოძიების შედეგები, რომლის არსიც იმაში მდგომარეობდა, რომ პოლიცია არ შეეცადა დაედგინა კავშირი ბავშვებზე სექსუალური ძალადობის ფაქტებსა და მისი შვილის მკვლელობას შორის. და კიდევ, რიკის საქმეში რუთმა ასობით მოწმის დაკითხვის ოქმებში ყურადღება მიაქცია ერთი მეზობელი ქალის ჩვენებას, რომელიც ამბობდა, რომ გაუჩინარების დილას რიკი 13 წლის მეზობლის ბიჭთან, ჯეიმს უოტსონთან ერთად შენიშნა. რუთმა და გარიმ ეს საეჭვო გარემოებად მიიჩნიეს და რიკის ნივთების ხელახალი ექსპერტიზა მოითხოვეს. 2015 წლის ივნისში პოლიცია მკვლელობის საქმის ხელახალ გამოძიებას დათანხმდა. საქმე დეტექტივმა პოლ ფარლიმ ჩაიბარა. მედია ამ საქმით ისევ დაინტერესდა. რიკის ტანსაცმლის გულმოდგინე ექსპერტიზამ მასზე უცნობი პირის დნმ-ის კვალი იპოვა. დადასტურდა, რომ ეს ჯეიმს უოტსონის დნმ იყო. 2016 წლის 19 აპრილს უოტსონი დედამისის სახლში დააპატიმრეს. ერთმა მეზობელმა ისიც გაიხსენა, რომ წლების წინ, როცა ჯეიმსიც მოზარდი იყო, ერთ 5 წლის ბიჭს გარკვეულ ადგილებში ხელის მოკიდებაში წაასწრო. ადვოკატმა ჯეიმს უოტსონის გირაოთი გათავისუფლებას მიაღწია. იმავე დღეს ეჭვმიტანილი ქვეყნიდან გაიქცა. თუმცა რამდენიმე თვეში გაქცეულმა სრულიად წარმოუდგენელი სიბრიყვე ჩაიდინა. Facebook-ში საკუთარი ფოტო გამოდო და ლოკაციაც მიუთითა. პორტუგალია. ბრიტანული პოლიციის მოთხოვნის საფუძველზე 2 აგვისტოს ის ლისაბონში დააკავეს და ბრიტანეთში დააბრუნეს. ამასობაში ჯეიმსის ცხოვრებაზე გამაოგნებელი ამბები გაცხადდა. ის რიკიზე სექსუალურად 5 წლის ასაკიდან ძალადობდა. ბავშვთა სახლში კი სადაც ის გაიზარდა, გაიხსენეს, რომ ბავშვთა ტანსაცმლის კატალოგზე მასტურბირებდა.
გამოძიებამ 11 კვირა გასტანა. კვლელმა დანაშაული არ აღიარა. 2022 წლის აპრილში სასამართლომ იმ დროისთვის უკვე 41 წლის უოცონი დამნაშავედ ცნოდა სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. შეწყალებაზე თხოვნა მას მხოლოდ 2037 წელს შეეძლება. რაც შეეხება რუც, მას მერე რაც სიმართლე გაირკვა, ქალს ქალიშვილები არ უნახავს. 26 წელია ისინი დედის ნახვაზე მაინც ყველაფრის მიუხედავად უარს ამბობენ.